მაიდანი ძალოვანებისგან თითქმის გაწმენდილია მომიტინგეებმა ძველი პოზიციები აღედგინეს. კიევის დამოუკიდებლობის მოედანსა მიმდებარე ქუჩებს მთლიანად დემონსტრანტები აკონტროლებენ. რადგან უკვე მიიღო სპეციალური ბრძანებაც, რომელიც ცეცხლის შეწყვეტას გულისხმობს და სამართალდამცავებს ძალის გამოყენებას უკრძალავს. შესაბამისად, დღეს კიევის ცენტრში შეტაკებები აღარ განახლებულა. არაოფიციალური მონაცემებით, ბოლო 3 დღიან სისხლიან დაპირისპირებას 100-მდე ადამიანი ემსხვერპლა. დაშავებულთა რაოდენობა კი 700-ს საჭარბებს. მოამბეც ხელწერტილში კიევში რატი მუჯრი თორნიკე მოროტაძე განაგრძობენ მუშაობას, რატი ახლა უკრაინიდან ისაუბრებს, რატი რა ხდება დამოუკიდებლობის მოედანზე შეთანხმების შემდეგ. ამ წუთებში მოსახლეობის რაოდენობა მაიდანზე იმატებს და ისინი ელოდებენ ოპოზიციის ლიდერებს, რომლებიც მთელი დღის დაძაბული მოლაპარაკებების შემდეგ მოვლენ და მომავალ სამოქმედო გეგმებს გააცნობენ დემონსტრაციებს. თუმცა უნდა ითქვას, რომ როგორც ჩანს, გუშინდელმა სისხლიანმა დღემ საკმაოდ იმოქმედა ორივე მხარეზე, რადგან დღეს მთელი დღის განმავლობაში პოლიტიკური მოლაპარაკებების და მიღწევების გარდა იყო წმინდა წყლის ტექნიკური მოლაპარაკებები. ამ წუთებში მიმდინარეობს მოლაპარაკებები პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან. ყოფილი შინაგანსაკუთარ მინისტრი ლუცენკო ელაპარაკება ერთის მხრივ დემონსტრანტებს და მეორეს მხრივ უკვე უშუალო შინაგანი ჯარის წარმომადგენლებს იმისთვის, რომ მოხდეს პოზიციების დატოვება, ანუ შინაგანი ჯარის გაყვანა სურთ პოზიციებიდან და იქ მხოლოდ ბერკუტის დატოვება და სწორედ ამიტომ მიმდინარეობს მოლაპარაკებები დემონსტრანტებთანაც, რომ მოხდეს შინაგანი ჯარის მიერ დატოვება ტერიტორიის ისე რომ დაპირისპირება არ იყოს და მოხდეს მშვიდობიანი მხარეების დაპირისპირება. უწუხარით ამ დრომდე მიმდინარეობს მოლაპარაკებები, დემონსტრანტები ელოდებიან ლიდერების გადაწყვეტილებას. ჩვენი პოზიციები დავიბრუნეთ, ეხლა უნდათ რომ შინაგანი ჯარი გაიყვანონ. ჩვენ გვთხოვენ რომ უსაფრთხო დერეფანი შევუქმნათ. რას ვიზამთ იმაზეა დამოკიდებული, როგორ დამთავრდება ლუცენკოს მოლაპარაკება. ეხლა არის შესული მათთან და მსჯელობენ, როგორ გაგრძელდეს მოვლენები. გუშინდელი დაპირისპირებების ადგილას კი დღეს ისევ ხალხმრავლობა იყო, ის ადამიანები, რომლებიც გუშინდელ სისხლიან დღეს გადაურჩნენ, დღეს იყვნენ ადგილზე მოსულები და იხსენებდნენ თუ როგორ ვითარდებოდა მოვლენები. გუშინ ჩვენ ჩავწერეთ უშუალო თვითმხილველების ადამიანები, რომლებიც იღებდნენ ამ დაპირისპირებაში მონაწილეობას. ყველა მათგანი ჩვენთან საუბარში აცხადებს, რომ მათ არ ჰქონდათ იარაღი და მხოლოდ შინაგანსაკუთრებათა სამინისტროს წარმომადგენლები ისროდნენ. მათ ჰქონდათ სარეგისტრაციო ფოტოები, ასევე ჰილზები, რომელიც იყო დარჩენილი ძალიან მრავლად ამ ქუჩაზე. და ჩვენ ისინი ჩავწერეთ ბუნებრივი, ისინი აწყობენ, რომ გუშინდელი დღის გახსნება ძალიან უჭირთ, რადგან ის იქ იყო ნამდვილი დაპირისპირება და პრაქტიკულად იყო ბრძოლის ველი. 10 ровно часов, я не помню, здесь есть дата. ეს იყო 11-ის 10 წუთზე დაახლოებით, მე იქით ვიყავი. აქ ბიჭები იყვნენ 4. დაიწყეს ყვირილი, დაჭრილები. შემდეგ ნახე, რომ აქ 4 ადამიანი უკვე მკვდარი იყო. სახე გაყვითლებული ჰქონდათ. ბერკუტი ისროდა, ჩვენ იმ ადგილების დაკავება გვინდოდა, რაც ევრომაიდანს თავიდანვე ეკუთვნოდა. მოულოდნელად ცეცხლი გაგვიხსნეს. შეტაკებისთვის მზად ვიყავით, მაგრამ ავტომატებით დაცხრილვას არ ველოდით. მათ დემოკრატიას, მშვიდობიან დემონსტრაციას ესროლეს. სამედიცინო პუნქტები რჩება როგორც მაიდანზე, ასევე პარალელურ ქუჩებზე. ისინი უწევენ დახმარებას აქ დემონსტრანტებს და ექიმები ჩვენთან საუბარში აწყობენ, რომ გუშინდელი დღე იყო განსაკუთრებით მძიმე, რადგან მარტო იმ ერთ სამედიცინო დაწესებულებაში, რომელიც ჩვენ გადავიღეთ, იყო 12 გარდაცვლილი და როგორც ექიმები ამბობენ, ყველა მათგანი იყო ცეცხლსასროლი ჭრილობა სნაიპერის მიერ, რადგან ტყვეები ძირითადად მოხვედრილი ჰქონდათ საძილე არტერიაში, გულში, ან თავში. ექიმები ამბობენ, რომ ეს იყო დამბიზნებით გაკეთებული ნასროლები, რადგან ყველა მათგანს, რომელიც იყო ცხედარი მიყვანილი ამ ეგრეთ წოდებულ ჰოსპიტალში, ჰქონდა ერთი ტყვია მხოლოდ მოხვედრილი. გარდა ამისა, ძალიან ბევრ დაშავებულებზე საუბრობენ. ისინი ძირითადად სხვადასხვა დაზიანებებით და ყველა მათგანის გადარჩენა საბედნიეროდ მოახერხეს. აქ არის გახსნილი, როგორც გითხარით, ეს სამედიცინო პუნქტები და როგორც ექიმები აცხადებენ, მათ უწევთ პრაქტიკულად ფრონტის ხაზზე მუშაობა. გახსნილია მინისაოპერაციო, მუშაობენ ქირურგები, ანესთეზიოლოგები, კარდიოლოგები. გახსნილია 6 ქირურგიული მაგიდა. საომარ საველე პოლიგონის პირობებში ვართ. მედიკამენტები ყველაფერი გვაქვს. ასეთი იყო უკრაინის უახლესი ისტორიის ყველაზე სისხლიანი დღის მეორე დღე კიევში, უკრაინის დედაქალაქში. დემონსტრანტები ამ დრომდე ელოდებიან, როგორც გითხარით, ოპოზიციის ლიდერებს და ისინი თვლიან, რომ გარკვეულ წარმატებას მათ მიაღწიეს იმით, რომ პრეზიდენტი იანუკოვიჩი წავიდა დათმობებზე, თუმცა მიუხედავად ამისა, ისინი ბოლომდე არ ენდობიან პრეზიდენტს და მოითხოვენ მის გადადგომას. მადლობთ, რატი მუჯური საუბრობდა მაიდანიდან, სადაც დემონსტრანტები ამ დრომდე რჩებიან.